ერთი დღე არ მინდა უაზროდ გავატარო, ერთი წუთი და ერთი წამი, თუმცა დრო ყველაზე ძვირფასია ჩემი აზრით და მაქსიმალურად ვცდილობ ყოველი წუთი და წამით სიამოვნება მივიღო, რას დადებითი გავაკეთო. ცხოვრობ დღევანდელი დღით, აი ამ მომენტით, სადაც ვარ, რასაც ვაკეთებ, სადაც ვიმყოფები და რისი შესაძლებლობას ამ წუთას მაქვს. არ არსებობს ისეთი საქმე გააკეთო, ვინც არ უნდა იყოს ის და ყველას მოაწონო. ან შენი გაკეთებული საქმე, ან შენი პროფესიონალიზმი, ან შენი კარი. არ არსებობს, არ ხდება ეგეთი რაღაცა. თავარი ის არის, რომ ვისთანაც ერთად მუშაობ, ან ვინც შენი გუნდელია, მათ მოწონდა შენი გაკეთებული საქმე და ისინი ამოყვება შენით. ცხოვრება წარმოუდგენელია ჩემთვის გამოწვევების გარეშე. პრობლემა ჩემს ლექსიკონში არ არის, არ არსებობს. პრობლემა არ არსებობს ამ ქვეყანაზე, არის გამოწვევები. ადამიანი რაღაცას რო აკეთებ ზოგადად, შეიძლება 100 კაცი გისმენდეს. ყოველთვის ვეუყურებ, რომ ამ 100-დან ერთმა მაინც თუ ეს დადებითად მიიღო და ერთი ბავშვის გზა მაინც უკეთესობისკენ შევცვალე, მე ჩემი საქმე გაკეთებული მაქვს. რატო იცი? ის ბავშვი, როდესაც გაიზრდება და რაღაცას მიახცევს, მეც უნდა იგივეს გააკეთებს. მე ვარ ზაზა ფაჩულია, NBA-ს სამგზის ჩემპიონი. NBA-ის ორგზის ჩემპიონი როგორც მოთამაშე და ერთგზის ჩემპიონი როგორც გუნდის მენეჯერი, რის ხარჯზე ზაზა ფაჩულია ქართული კალათბურთის ისტორიაში ერთმნიშვნელოვნად ყველაზე წარმატებული და გამორჩეული სპორტსმენია. სპორტისადმი სიყვარული მისი ოჯახის დამსახურებაა. სპორტულ ოჯახში დავიბადე და გავიზარდე, შესაბამისად სპორტისადმი სიყვარული უფრო ჩემი მშობლების ბრალია, რისთვისაც მადლობელი ვარ, იმიტომ რომ NBA-ში ვითამაშე ამდენი ხანი. გამარჯობა იყო. მე ყოველთვის ესე უყურებო, სპორტი იმდენად ძლიერი რაღაცა არის ნებისმიერი ადამიანისთვის, ხო? თუნდაც მოყვარულის დონეზე თამაშობდე, თუნდაც უბრალოდ უყურებდე და თვალყურს ადევნებდე სპორტს, ხო? ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობ, რასაც სპორტი გასწავლის. ეს არის პროფესიონალიზმი, დისციპლინა, სწრაფი გადაწყვეტილების მიღება, ლიდერშიპი, ჩასაღი ცხოვრება, მეგობრები, ვისაც შეიძლება ამ პროცესის განმავლობაში. ეს ძალიან ღირებულია ჩემთვის პირადად. ზუსტადაც მაგითომ დაყო ჩემი შვილები სპორტზე, იმიტომ რომ ეს ღირებულებების რას თავარია. NBA-ის 16 წლიანი კარიერის განმავლობაში არაერთი დაბრკოლება და გამოწვევა იყო, თუმცა ქართველმა სპორტსმენმა თითოეული მათგანი უმაღლეს დონეზე გადალახა, რაშიც განსაკუთრებულ მნიშვნელობას ირგვლივ მყოფ ადამიანებს ანიჭებს. როცა სპორტს თამაშობ, რა თქმა უნდა, გაქვს ამბიცია იმისა, იყოს საუკეთესო. და გინდა რომ დაამტკიცო მაგდან. დროთა განმავლობაში ხვდები იმას, რომ მარტო ვერ მოიგებ. შეიძლება მთელი ჩემი ცხოვრება გუნდურ სპორტს თამაშობ და ამიტომ ესე დარწმუნებული ვსაუბრობ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ უფრო ძლიერა და უფრო თვითდაჯერებული ხარ, აი როცა გვერდში სწორი ხალხი იყოს. ბიგზის წარმატების მიღწევაში ძალიან დიდი როლი აქვს მის მეუღლეს, თიკა ალავიძეს, რომელიც კარიერის თითოეულ მომენტში კალათბურთელ მეორე ნახევარს გულმხურვალე მხარდაჭერას უცხადებდა. მე გამიმართლა, რომ თიკასნაირი მეუღლეს შევხვდან ამდვილად. თიკამ საერთოდ კალათბურთი არ იცოდა, მაგრამ ძალიან მალე უკვე მე თიკასთან შემეძლო საუბარი, დისკუსია გამიმართა კალათბურთზე. ეს ყველაფრის თქმელია ალბათ, რომ რამდენად ჩართული იყო, რამდენად მოტივირებული იყო თვითონაც. რომანა თიკა მე ვერც ამდენხანს ვერ ვითამაშებდი, ვერც ესეთ დონეზე ვერ ვითამაშებდი. ყველაფერი ერთად გავაკეთე. იმიტომ რომ მე არ ვარ შეუცდომელი, მე არ ვარ ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე ძლიერი, მაგრამ მე ძლიერო, იმიტომ რომ კარგი მეუღლე მყავს. ამერიკული კარიერის განმავლობაში არაერთი წარმატებისა და აღიარების ფონზე იყო დაძაბული მომენტებიც. 2017 წელს ზაზა ფაჩულიასა და კავაი ლეონარდის დუელის დროს ამ უკანასკნელმა ფეხის მძიმე დაზიანება მიიღო, რაც მაყურებლის დიდი ნაწილის შეფასებით მიჩნეულ იქნა როგორც განზრა ხმედება. ვერ ვხდები როგორ შეიძლება ძალით ყოფილიყო. ყოველთვის იმას ვიზახთი და იმით ვამაყობდი, რომ მაგრესი მენტორები მყავდა მთელი კარიერის განმავლობაში, დაკრივესიდან დაწყებული ჯანი დეივისი, ტერი პორტერი, მაიკ უოტსონი, Larry Drew, Jason Kidd, Rick Carlisle, Steve Curry, Dwayne Case. ყველა მსოფლიო ჩემპიონი სხვადასხვა, ანუ რაც გულისხმობ, ყველა NBA ჩემპიონობა აქვს რაღაც დონეზე, ან მოთამაშეა მწვრთნელი. მთელი ცხოვრება ვაკეთებდი იმას, რაც ჩემი მენტორებისგან სწავლობდი. არ მგონია რომელიმე ესწავლებინოს ესეთი რაღაცა და არ მგონია კიდე 1917 თამაშიდან ერთხელ რო ხდება ესეთი რაღაცა, რომ შეიძლება თქვა რომ რაღაც ძალიან გაკეთებული. აღნიშნულიდან გამომდინარე ზაზას როგორც პირადად, ასევე მისი ოჯახის წევრების მისამართით არაერთი მუქარის შემცველი გზავნილიც მიუღია. თავად კალათბურთელი ამ პერიოდს საკმაოდ მძიმედ იხსენებს. ყველაზე დიდი პრობლემა მართლა ისა მაღაზი მქონდა, რომ ეს არის ხო კალათბურთი და მოედანს გარეთ გამოვიდა ეს ყველაფერი. მოედანზე რაც ხდება, იქ უნდა დარჩეს. ის შოუ არის, ეს არის NBA-ის კალათბურთი, NBA არის შოუ და
რეაქცია ცოტა ზედმეტები მოხდა ჩემი აზრით. რა არხის არ უნდა ჩაგერთო ყველა არხზე ამ თემაზე იყო საუბარი და ყველაფერი ჩემს საწინააღმდეგოდ იყო. ეს გაფეხებს, ეს ხელს გიშლის და ეს შეიძლება კარიერას დაგინგრიოს ამან და შეგიჩეროს და ძალიან დიდი სტრესი გადავიტანე. როცა ყავს სამი შვილი და როცა შენი მეუღლე ორსულად არის მეოთხე ბავშველოდები უკვე დღე-დღეზე, ძალიან საშიში მომენტი იყო ნამდვილად. NBA-ის 1097 თამაშის ფონზე ზაზა ფაჩულიას საქართველოს ნაკრების რიგებში უწევდა ასპარეზობა, რომელიც რასაკვირველია, სრულიად სხვა ემოცია და შეგრძნებაა. სულ სხვანაირად მოქმედებს, იცი, იმიტომ რომ შენი ქვეყანა არის, ის ჰიმნიაც აღნიშნე, შენი ჰიმნი არის. ბევრჯერ ვსმენია, რომ გაუთენებიათ ღამეები იმისთვის, რომ დიდს შემატკივრონ და ასე შემდეგ, მაგრამ როცა ისე ლაივში, ანუ თამაშობ მათ თვალწინ, ხო? სხვა მომენტია, იცი, სხვა პასუხისგებლობა არის და გინდა, რომ შენ ქვეყანას მაქსიმალურად რაღაც წარმატება მოუტანო. წარმოაჩინო. ახლა განსაკუთრებული არის თავისი ადგილი აქვს ჩემს გულში და სულ სხვა შეგრძნება არის, რომ შენი ქვეყნის მაისური გაცვია და შენი ხალხი გიყურებს. NBA Vote ზაზა ფაჩულია ხმის მისცემა ყველა ვარსკვლავის მატჩზე მოსახვედრად. გამოწვევა, რომელიც ქართველმა ერმა საკუთარ თავზე აიღო და გამაოგნებელი შედეგის გამოიწვია. 3.5 მილიონი ადამიანი ცხოვრობს ჩვენს ქვეყანაში და 1.5 მილიონი ხმა მივიღე. უმეტესობა ამ ხმებისგან, მე ვიცი, რომ საქართველოდან იყო. ყველას უკვირს ეს და მე კიდე სიამაყის გრძნობა მაქვს. ძალიან ამაყივა, რომ ამ ქვეყნის შვილი ვარ. ნეტა შემეძლოს ყველას 10-10 მადლობა. და ჩემთვის მაგალითი იყო და ყოველთვის იმას ვიზავს. აი, ერთობას არ შეუძლია. ჩვენ აი ეს კვალი დავტოვე და ხალხი დღესაც ლაპარაკობს. ეს არ არის ზაზა ფაჩულიაზე. ერთხელაც არ მითხოვე, არ ვიცი თქვენ თუ გინახიათ ან ჩემი სტატუსი ან ჩემი ვიდეო მიმართვა, რომ ესე ხმა მომეცი. ეს იმდენად ორგანული და ეს იმდენად ოთენტური იყო, რომ ან ყველაფერზე სიამოვნებას ვიღებდი მართალი გითხრა. სასწაული მოვახდინეთ, ხო? აფხელა ორგანიზაციამ წარმოიდგინე წესის შეცვალა ჩვენს გამო. მართლა სიგიჟე იყო, იცი და შეიძლება ოლსტარი ვერ ვითამაში, მაგრამ წესის შეცვალა და ის წესი კიდე, ანუ კიდე ზალაშია. უმაღლესი ხარისხის პარკეტი, მაღალკვალიფიციური მწვრთნელები, კომფორტული გარემო, სამოტივაციო ფრაზებით გაფორმებული დარბაზები და 760. უმაღლესი ხარისხის ტექნოლოგია, რომლის მომხმარებელიც მაგალითისთვის მსოფლიოს საუკეთესო მსროლელი, სტეპკარია. ეს ყველაფერი ერთ სივრცეში, რომელსაც ზაზა ფაჩულიას აკადემია ქვია და რომელიც მომავალი თაობის ქართულ კალათბურთელებს წარმატებისკენ მიმავალი გზის კარს უხსნის. მე ვამაყობ იმ ფაქტით, რომ ჩემს აკადემიაში დადის უკვე 1000 ბავშვია ყოველწლიურად. მე ვამაყობ იმით, რომ ჩვენი აკადემიიდან დაახლოებით 30 ბავშვი წავიდა უკვე საზღვარგარეთ, გოგოებიც და ბიჭებიც. მე ვამაყობ იმ ფაქტით, რომ ძალიან ბევრი ბავშვი მიხვდა იმას, თუ განათლება რამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ განათლებას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ. ნებისმიერ ქვეყანაში არ უშვებს, ჩვენ უშვებთ იმ ბავშვებს იმის ადგილას, სადაც გააგრძელებენ განვითარებას. ხვდები, იგივე კოლეჯში განათლებას მიიღებენ, რაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკაში და დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ ისევ თავიანთ ქვეყანას მოხმარდება ეს ყველაფერი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს მთელი ორგანიზაცია მაქსიმალურად მოვინდოვებთ და მაქსიმუმს გაუკეთებთ ამ ბავშვებს და მე მახარებს ის ფაქტი, რომ ამდენი ბავშვი არის ჩვენ და ნეტა უფრო მეტი საშუალება იყოს, ანუ დარბაზების მხრივ. თუმცა ამაზეც ვმუშაობთ, რომ სხვადასხვა რაიონებში, სხვადასხვა ადგილებში კიდე გაიხსნას ფილიალები, ჩვენი ფილიალები, რომ ბავშვებს ჰქონდეთ საშუალება, რა ის ჩანსაღი ცხოვრება და ეს გაალბუთი ასას გთავაზოს, ეს ღირებულებები რომ ისწავლო. მიმართვა და რჩევა მომავალ თაობას, ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართველი სპორტსმენისგან. ახალგაზრდებისთვის ერთ-ერთი მესიჯი ის მაქვს, რა აი იპოვნ ის ადგილი, რაც უყვარ. არ გაჩვენე სანამ არ იპოვ იმ ადგილს. მარტივად უნდა შეხედო ამ ყველაფერს, იპოვ ის ადგილი, სადაც ბედნიერი ხარ და სიამოვნებას გაძლევს და სათხარ იმისთვის, რომ ბევრ რაღაცაზე უარი თქვა, ძალიან ბევრი უნდა ისწრომო, ნებისყოფა უნდა ქონდეს.